მისი იდეა მის აქ შენახვარვით. ან მისი იდეა იყო ჩემი გზემოთ აყვანა. მაგრამ ადამიანი რა სიმაღლეზე არა დროა ბურგერის გამო არა. თბილისში ძალიან ბევრი კარგი ბურგერის დაწესებულება და მოკლედ შემეთქვა, რომ 1 5 წელი 8 6 წელი ბუმი მოხდა ბურგერის რა. ჰამბურგერს ესე ვთქვათ და ბურგერის შემოკლებით. აქ ძალიან ძველი ისტორია. მაგრამ ნუ ფაქტი არის ის, რომ მოდის გერმანიიდან, ქალაქ ჰამბურგიდან, ბევრს გონია რომ რაღაცა ჰემ ან ჰემთან კავშირში არ არის არანაირად ჰამბურგულია და მაგეთოქი ჰამბურგერი, მაგრამ რა თქმა უნდა ბევრი განხეთქილება მაგას და 1000 განსხვავებული ვარიანტია, მაგრამ ნუ ფიქრობდი რაღაც გავაკეთოთ, რომ განახებთ ბურგერის საფუძვლებს, ანუ საიდან იწყება ბურგერის კეთება რა? ავაწყოთ მარტივ თხელ, ანუ სმეში სტილის ჩიზბურგერს და დავიწყოთ. გავაკეთოთ კარგი სრულყოფილი ბურგერი. ყველაფერს ჩვენ გავაკეთოთ. პურს, კეჩუპს, მაიონეზს, შავი კიტრს და ხორცს გავატარებთ ჩვენ. დავიწყოთ კიტრებით. ოთხი კმელინი ორი საკმარისი იქნება. პილპილი შერეული ამ შემთხვევაში. სამი წარი მეხათი. 4 წალი მიხარ. ჩვენ გვჭირდება პატარა მარინადი, ანუ ის მასა, რომელიც ამას გემოსმიცებს და აკონსერვებს რა. მარინა ჭირდება 2 წილი ან 100 გრამი შაქარი, 3 წილი ან 150 გრამი ვაშლის ძმარი და 5 წილი ან 250 გრამი წყალი. ისიც ხარისთვის, უნდა შებოილო ცხარეც დაკასუზამთ. ეს ცხარეც ხურსაც აწოვს ეგეთ ცხარე არის. და ერთი ჩაის პაუზი მარილი ამ ხელაქილაზე აბსოლუტურად საკმარისი იქნება, რომ გემომიცე. ცხელი მანამ არის ეს, რაღაც ამოურიოთ, გადანაწილდეს. ტემპერატურა ეხმარება კიდს, რომ შიგნით შეიყვანოს არომატები. ოდა, მერე ეს კი ცხელია და კი არის საქართველოს კავაცებული მითი, რომ ცხელი შადგამაცი ვარ შეიძლება. არა, ეს ელექტროლიქსის თანამედროვე მაცი ვარია და ასეთი პრობლემის გარეშე დაკომპენსებს ტემპერატურას. და ამიტომ ცხელი შედეთ ხოლმე აცივაში პრობლემოთ, არა ნერვიულობის გარეშე. აი. ეხლა შემდეგი მარტივი ნაბიჯი არის მაიონეზი, რომელიც სწრაფად აკეთდება ძალიან. და კი ეს ის მაიონეზია, რომელიც მარტივი და ყველაზე ელემენტარული არის და არ ჭირდება მანამდე ძველი პროფესორობა. ეხლა რა თქმა უნდა, არის კლასიკური ფრანგული მაიონეზი თუ აკეთებ, მარტო კვერცხის გულები კეთდება ხოლმე, ზეითუნის ზეთიერებას შეგნით და ასე შემდეგ. ჰამბურგერი არ არის კლასიკური ფრანგული კერძი და ოდნავ სტრიტ ფუდია, ოდნავ რაღაც მაიონეზი არ უნდა იყოს ეგეთი ტიპის, ანუ ძალიან დახვეწილი მაიონეზი არ ხვდება, არ ჭირდება. ამიტომ თიანი კვერცხი გავაკეთებ მაიონეზს რა. თიანი კვერცხი. ეს ცდილშენია, რომ კვერცხიც საღია და ახალი არის. აი კვერცხი ამას თუ არ იტოვებს და ძალიან წყალწყალაა და თუ ჩავარდნის მომენტში გული გასკდა, ეს კვერცხი ერთი მინიმუმ 10 დღის მაინც არის, 15 დღის მაინც არის და კარგად არ ინახებოდა. მაგიტო ეგეთ საღ ფრეშ პროდუქტებზე არ გამოიყენოთ ხოლმე. დიჟონური მდოგვი, საშუალო სიძლიერის, ერთი ჩაის კოზი. იდეაში მინდა რომ ჩავარდნილიყო შუაში, მაგრამ გვერდზე მიეწერა. და ნუ მე ვიზამე ხა ზმრით, იმიტომ რომ ზმრით უფრო მარტივი და ბანანური ვარიანტია. ვიდრე ლიმონი. ლიმონი უფრო ფრეშია და არ მინდა ფრეში, მინდა ზმრი იყოს შეიძლება. მარილი. ოდნავ შაქარიც. მან ეს ოკეანეში უნდა გავუცროთ ახლა. რამდენი მარტია ამით კეთება რაღაცები შეიძლება. ის ფაქტი, რომ ჭუჭელი იწევს ტრიალს, უკანიშნავს იმას, რომ მან ეს იმდენად სქელია, რომ გამოყენებადი როგორც სოუსი რა. ავსინჯოთ. ნახეთ ნატურალური ხახუნი მანეზის გემოზე. კეჩუპი. ასე. ეგარ. ეს არის კანგაცლილი მოხარშული პამიდრები,
ჯიში არის სან მარზანო იტალიური. ასეთი კონსერვი იყიდება ნებისმიერ ევროპროდუქტის მაღაზიაში. გავაკეთოთ წვენი ომიტვის. ტომატ პასტა. ერთი კბილი ნიორი. პარალელურად თილთაქვა. ერთი სუპრისკოზი ნივრის ფქვილი, ერთი სუპრისკოზი ხახვის ფქვილი, ჩიფსი, მარილი, ჩაისკოზი. ან მიხაკის თავთავები მანამ ეს იღებს. ესე ფუნიშნავენ, მიხაკის თავს აქვს. შენ აქ იქნება შეჩოთ ხო? ესა მიშონია წილი რა, მიხაკის თავს აქ უფრო ინტენსიური გემო ვიდრე ღეროს. მაგიტო ღეროები მინდა მარტო, იგე? აი. ამდენი 4 და ნუ 8 იყოს. 8 მიხაკის ღერო. ხოდა, ამას და გადაგვარუნებ, ამიტომ. ესე, დავა. ეხლა ფაბი ჩემს ამომადუღებთ. დაახლოებით 9 ჭიქა შაქარი დაჭირდება მასას. უმატებ ჩაის კოვს მარილს და ურევს. ისიც რომ თუ ნაპოტები არ მივიღოთ ძალიან ჩვენი ხახვის და ნივრის საცხეში გავატარებს და ისე ჩავყრით. მიიღებთ 4 ჩაის კოვს იმის სახანბას, სადაც მიტეყოთ იმ რაოდენობას. უმატებთ წყალს, დაახლოებით 100 მილილიტრს, ფილს. და ამატებთ ჩვენ კეჩუპში. ახლა ეს წარმოდუღდება, თუ ხავერდოვანი გახდება, გასხდება და კეჩუპის სტრუქტურას მიიღებს. რა თქმა უნდა, ყოველთვის გემონა გავუსვით ყველაფერს, რაც საკეთებთ ხოლმე. მასაც გავაგემონებთ. ახლა მასას ოდნავ დავამატებ ძმიან წყალს და დავაცილ დუღილს. იმისთვის, რომ გავაკეთოთ სასიამოვნო ბურგერის ფარში, გერდება რამოდენიმე რამე. ერთი კაი ხორცი. ყველაზე კლასიკური ავთენტური ვარიანტი არის სახონის ხორცი, მხოლოდ და მხოლოდ სხვა არაფერი და მარილი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროპორციას ხორცის. კლასიკური პროპორცია ეგეთი, რომ თუ გაქვთ ჭლე ხორცი, ჭლე ხორცს უნდა დაახლოებით 20-30% ამდე ჭირდება ხონი. უკვე 960 გრამი ფარშს, გარდა იმისა, რომ მარილი შეფერ ზემოდან უქნათ. კიდე რამოდენიმე ვარიანტია, შეგვიძლია დოგი უქნათ ფარში შეგნით. შეგვიძლია შეგვიძლია ვორშესტერის სოუსი, ვორშესტერის თუ ვორშესტერის თუ ვორშესტერის რაც არის, მოკლედ, სწორი გამოთქმა ვორშესტერის სოუსი და რაც თავარია, გვაქვს ეგეთი პატარა ხრიკი რა, რომელსაც ძალიან ბევრი რესტორანი საქართველოს შეხარობს, მათ შორის შაურმებიც, სახეკლეებიც, მით უმეტეს სამბურგერეები. ეს არის მონონატრიუმის გლუტამინატი, იგივე აჯინომოტო ბრენდ სახელი მაგისი, იგივე MSG, იგივე გლუტამიმჟავა, ნატრიუმით და ასე შემდეგ რა. ესა გემოს გამაძლიერებელია. E621 კოდი აქვს ოფიციალურად, აბსოლუტურად ჯანმრთელია, ამავნებელი არ არის ასე შემდეგ რა. 9 კილოზე მიდის ხოლმე ძალიან ლაითი ჩაის კოვზი. სავსე ჩაის კოვზია მთლიანად, მეტი არ გჭირდება. შემდეგ სასწორზე ვუნდებით და ვუზამ 15 გრამ ოჩესტერის სოუსს. 20 გრამი დოგვი. და ახლა ამას შევზეთ ერთმანეთში. შემდეგი ნაწილი არის ამ კილოგრამი მასის დანაწილება ფეთიებად. თითო ფეთი იქნება 100-120 გრამი. აი ეს ბურთები ჩვენ მიზანი. ამ ბურთს აიღებთ და ატყვით რამოდენიმეჯერ. იდეაში მე შეტყება არ ჭირდება, მაგრამ მე 20 გრამი მინდა მივიღო, ამიტომ ვატყებ. და შევინახავთ გვერდზე თავი. ეს ახლა წავა მაცივარში, დაისვენებს. ადგილი არ გვაქვს მაცივარში.